საქართველოს უშიშროების კომიტეტის არქივებში აღმოჩნდა დოკუმენტის სრულიად საიდუმლო გრიფით, რომელიც უნდა განადგურებულიყო კიდევ 1923 წელს. ამ დოკუმენტში იყო ჩანაწერები ერთი ადამიანის საიდუმლო შეხვედრების შესახებ ორივე მოწინააღმდეგე მხარის, ბოლშევიკებისა და მენშევიკების წარმომადგენლებთან. ამ ადამიანის სახელი იყო ვალიკო ჯანჯღავა, რევოლუციონერი, რომელსაც ოფიციალური საბჭოთა ისტორია წარმოადგენდა როგორც გმირ ბოლშევიკს. მაგრამ რას მალავდნენ ეს დოკუმენტები? რატომ უბრძანა პარტიის უმაღლეს ხელმძღვანელობას განიადგურებინა ყველა მტკიცებულება მისი კონტაქტების შესახებ მენშევიკებთან? და მთავარი, ვის ემსახურებოდა რეალურად ეს ადამიანი, რომელიც უკრავდა ყველაზე საშიშ თამაშს ქართული რევოლუციის ისტორიაში? რატომ ცდილობდნენ როგორც ბოლშევიკები, ისე მენშევიკები წაეშალათ ყველა კვალი მის ორმაგ როლზე? ვალიკო ჯანჯღავას ცხოვრება იწყებოდა როგორც 1000 გვარ სხვა ქართველ რევოლუციონერთა ცხოვრება ღარიბ, მაგრამ განათლებულ ოჯახში, სადაც საუბრობდნენ თავისუფლებაზე, სამართლიანობაზე და რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ ბრძოლაზე. იგი დაიბადა 1897 წელს ქუთაისის მახლობლად, პატარა სოფელში, სადაც ყველა ერთმანეთს იცნობდა და ყველას ჰქონდა თავისი სათქმელი რუსული ხელისუფლების შესახებ. მისი მამა იყო სოფლის მასწავლებელი, ადამიანი, რომელიც ფარულად ინახავდა აკრძალულ წიგნებს და ღამღამობით კითხულობდა მათ თავის შვილებთან ერთად. დედა მუშაობდა ოჯახში, მაგრამ იყო ასეთი ქალი, რომელიც ჰქონდა საკუთარი აზრი ყველაფერზე და არ ეშინოდა მის გამოთქმის. ასე რომ ვალიკო გაიზარდა გარემოში, სადაც პოლიტიკური დისკუსიები იყო ყოველდღიური რუტინის ნაწილი. 12 წლის ასაკში ვალიკო პირველად შეხვდა ადამიანს, რომელიც რეალურად იყო რევოლუციონერი, არა უბრალოდ ლაპარაკი, არამედ ქმედება. ეს იყო ახალგაზრდა სტუდენტი თბილისიდან, რომელიც იმალებოდა პოლიციისგან და გაჩერდა მათ სოფელში რამდენიმე დღით. მან ელაპარაკა ბიჭს მარქსისტული იდეებზე, მუშათა ბრძოლაზე, საერთო საკუთრებაზე და იმ მომავალზე, სადაც ყველა ადამიანი იქნებოდა თანასწორი. ვალიკო დაჯდა და უსმენდა საათობით, თვალები ელავდა აღფრთოვანებით. სწორედ იქ იმ საღამოს გადაწყვიტა, რომ მისი ცხოვრება უნდა ეთმო რევოლუციას. მაგრამ რომელ რევოლუციას? ეს იყო კითხვა, რომელსაც მან უპასუხა ყველაზე საგანგებო გზით, ორივე მხარეს ერთდროულად. როდესაც მან მიაღწია 18 წლის ასაკს, ვალიკო გადავიდა თბილისში სწავლის გასაგრძელებლად. დედაქალაქი იყო გრილობის ცენტრი, სადაც ყოველდღე ხდებოდა გაფიცვები, დემონსტრაციები და საიდუმლო შეხვედრები. მაგრამ იქ ის დაინახა რაღაც, რაც მას არ ელოდა, გამწვავებული კონფლიქტი თავად რევოლუციონერებს შორის. ქართული სოციალ-დემოკრატები იყოფოდნენ ორ დაუპირისპირებელ ბანაკად, მენშევიკები, რომლებიც ისწრაფოდნენ ქართული ეროვნული მოძრაობისკენ და ნელ დემოკრატიულ რეფორმებისკენ და ბოლშევიკები, რომლებთაც სურდათ რადიკალური რევოლუცია მთელ იმპერიაში. ვალიკომ დაინახა, რომ ორივე მხარეს ჰყავდა ძლიერი არგუმენტები, ორივე მხარეს ჰყავდა პატიოსანი ადამიანები და ორივე მხარეს წამდა, რომ მხოლოდ მათი გზა იყო სწორი. პირველი რამდენიმე თვის განმავლობაში თბილისში ვალიკო დადიოდა ორივე ფრაქციის შეხვედრებზე. ეს არ იყო რთული, არავინ იცნობდა ახალგამოჩენილ ბიჭს ქუთაისიდან, ყველას სჭირდებოდა ახალი ხალხი, ახალი ენერგია, ახალი ხელები სამუშაოდ. მენშევიკებთან ის ისწავლიდა პოლიტიკურ ორგანიზაციას, საპარლამენტო ბრძოლას, პროფკავშირების მუშაობას. ბოლშევიკებთან ის ეცნობოდა კონსპირაციას, ფინანსური ექსპროპრიაციის ტექნიკას, შეიარაღებული ბრძოლის მეთოდებს. რომელი მხარე იყო უფრო მიმზიდველი? წარმოიდგინეთ თავს ახალგაზრდა ადამიანი, რომელსაც ორი გზა სთავაზობენ ერთი მიზნისკენ. როგორ აირჩევდით? ვალიკო ჯანჯღავამ არჩევა არ გააკეთა, მან გადაწყვიტა გაეყვა ორივე გზას ერთდროულად. 1905 წელს, როდესაც მთელი რუსეთი გაიარა პირველი რევოლუციის ტალღამ, ვალიკო იყო 58 წლის ახალგაზრდა, რომელიც უკვე მიიჩნეოდა გამოცდილ რევოლუციონერად. მან მონაწილეობა მიიღო ქუთაისის გაფიცვებში, თბილისის ბარიკადებზე იყო, გამოიტანა და გაანაწილა ფარული ლიტერატურა. მაგრამ მისი კოლეგები ორივე მხრიდან იწყებდნენ შენიშვნას ერთი უცნაური რამის, ვალიკო იყო ძალიან ინფორმირებული. როდესაც მენშევიკები გეგმავდნენ რამე აქციას, ბოლშევიკები ყოველთვის იცოდნენ ამის შესახებ ადრე და ცდილობდნენ პარალელურ ღონისძიებას მოეწყოთ. როდესაც ბოლშევიკები გეგმავდნენ ექს-ბანკის ან სახაზინო მატარებლის ძარცვას რევოლუციური კასის შესავსებად, მენშევიკები გამოდიოდნენ განცხადებით, რომელშიც გმობდნენ ასეთ მეთოდებს, სწორედ იმ დრომდე, სანამ ოპერაცია არ გაფუჭდებოდა. ზოგიერთ რევოლუციონერს უკვე ეჩვენებოდა საეჭვოდ, მაგრამ არავის ჰქონდა კონკრეტული მტკიცებულება. ვალიკო იყო ზედმეტად ჭკვიანი, ზედმეტად ფრთხილი, ზედმეტად გამოცდილი იმისთვის, რომ დაეტოვებინა პირდაპირი კვალი.
მას ჰქონდა უნიკალური უნარი, იყო სრულიად განსხვავებული ადამიანი განსხვავებულ გარემოში. მენშევიკებთან ის ლაპარაკობდა ეროვნული თვითგამორკვევის შესახებ, ქართული კულტურისა და ენის შენარჩუნების აუცილებლობაზე, თანდათანობითი რეფორმების სარგებელზე. ბოლშევიკებთან ის ხდებოდა მტკიცე ინტერნაციონალისტი, რომელიც მოუწოდებდა რადიკალურ ქმედებას, გაუთავებელ ბრძოლას ბურჟუაზიის წინააღმდეგ. ორივე როლი უთამაშა სრულყოფილად და ორივე მხარე ეჯერებოდა, რომ ის მათთანაა. მაგრამ ერთი ადამიანი ამჩნევდა რაღაც უცნაურს, სტალინი, მაშინ ცნობილი როგორც იოსებ ჯუღაშვილი. იყო 1906 წლის ერთი საღამო. როდესაც სტალინი ნახა, ვალიკო იკავშირებოდა ერთ ცნობილ მენშევიკთან თბილისის ძველ ქუჩაში. მათ მოკლე საუბარი გაუმართეს, გაცვალეს რაღაც, შემდეგ სწრაფად გაიყარენ. სტალინმა არაფერი უთხრა არავის, მაგრამ დაიწყო ვალიკოს უფრო ფრთხილად დაკვირვება. რაც მან დაინახა მომდევნო თვეების განმავლობაში, აიძულებდა ფიქრს, ან ჯანჯღავა იყო ყველაზე გაუფრთხილებელი კონსპირატორი ქვეყანაში, ან ყველაზე გონიერი ორმაგი აგენტი. რომელი იყო სიმართლე? 1901 წელს მოხდა ინციდენტი, რომელმაც თითქმის გაამჟღავნა ვალიკოს ორმაგი როლი. ბოლშევიკებმა დაგეგმეს მსხვილი ექსპროპრიაცია, უნდა გაძარცვათ მატარებელი, რომელიც ატარებდა თბილისიდან კავკასიის მთავარსარდლის კანცელარიისთვის დიდ თანხას. ოპერაციაში მონაწილეობა უნდა მიეღო რამდენიმე ადამიანს, მათ შორის ვალიკოს. გიგმა იყო სრულყოფილი, თავს დაესხმოდნენ მატარებელს მთის გადასასვლელში, სადაც ის ნელა მოძრაობდა. აიღებდნენ ფულს და გაიქცეოდნენ სხვადასხვა მიმართულებით. მაგრამ 2 დღით ადრე მენშევიკურმა გაზეთმა მუშა გამოაქვეყნა სტატია, სადაც მკვეთრად გმობდა ავანტიურისტულ ბოლშევიკურ ტაქტიკას და კერძოდ მატარებლების ძარცვას როგორც მეთოდს, რომელიც აკომპრომეტებდა მთელ მუშათა მოძრაობას. გასაკვირი არ იყო, მენშევიკები ხშირად აკრიტიკებდნენ ბოლშევიკურ მეთოდებს. მაგრამ ამ სტატიაში იყო ერთი წინადადება, რომელმაც გააფრთხილა ყველა, განსაკუთრებით საშიში იქნება მცდელობა, რომელიც დაიგეგმა ამთვის ბოლოსთვის მთის რეგიონში, სადაც მოქალაქეთა სიცოცხლე დაექვემდებარება რისკს. როგორ იცოდა მენშევიკურმა გაზეთმა ზუსტი თარიღი და ადგილი? ბოლშევიკურმა ხელმძღვანელობამ უნდა გაეტარებინა გამოძიება. დაიწყეს დაკითხვა ყველა, ვინც იცოდა ოპერაციის შესახებ. ვალიკო ჯანჯღავა იყო მათ შორის, მაგრამ ის იყო ისეთი მშვიდი და დარწმუნებული, რომ არავის გაუჩენია ეჭვი. მან თავად შესთავაზა დახმარება ჩივჩივის პოვნაში. აღნიშნა, რომ შესაძლოა ვიღაცამ შემთხვევით ილაპარაკა ზედმეტად ბევრი უცხო ადამიანთან. გამოძიების შედეგად გამოვიდა, რომ მტკიცებულება მიუთითებდა ერთ ახალბედა რევოლუციონერზე, რომელიც ნამდვილად ჰქონდა კონტაქტი მენშევიკურ წრეებთან. ბიჭუნა დაპატიმრეს, დაკითხეს და დააფიქრეს ისე, რომ მან თითქმის აღიარა იმაზე მეტი, ვიდრე ნამდვილად გააკეთა. ოპერაცია გაუქმდა, ახალბედა გაძევებული იქნა ორგანიზაციიდან როგორც არასანდო ელემენტი და ყველაფერი გაქარწყლდა. მაგრამ სტალინი არ დაკმაყოფილდა ამით. მას ჰქონდა შეგრძნება, რომ ჭეშმარიტი ჩივჩივი კვლავ იყო გარეთ, თავისუფალი და აგრძელებდა თამაშს. მან გადაწყვიტა აეღო საკუთარი თვალყური ვალიკო ჯანჯღავაზე. რას აღმოაჩენდა ის მომდევნო თვეებში? 1909 წლის გაზაფხულზე პოლიტიკური სიტუაცია ქართულ სოციალ-დემოკრატებში გაუარესდა უფრო მეტად. რუსეთის სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიის ქართული ორგანიზაციები საბოლოოდ გაიხო მენშევიკები, რომლებსაც ხელმძღვანელობდნენ ნოე ჟორდანია, ნიკო ნიკოლაძე და სხვები, ეფუძნებოდნენ მასობრივ მუშათა მოძრაობას და ქართული ეროვნული ინტერესების დაცვას. ბოლშევიკები კი, რომელთა ლიდერი იყო ფილიპე მახარაძე და მიხაილ ცხაკაია, ცდილობდნენ აეღო რადიკალური პოზიციები და აეღო კონტროლი ქართულ რევოლუციურ მოძრაობაზე რუსეთის პარტიის ცენტრალური კომიტეტის ხაზით. ორივე მხარე იცოდა, რომ მომავალი ეკუთვნოდა მათ, ვისაც ექნებოდა უფრო მეტი გავლენა მუშაზე, ქარხნებში, სოფლებში. სწორედ ამ დროს ვალიკო ჯანჯღავა გახდა კიდევ უფრო აქტიური და კიდევ უფრო საეჭვო თავისი ქცევით. მას ჰქონდა პოზიცია ბოლშევიკური ორგანიზაციის კომიტეტში, პასუხისმგებელი იყო კავშირებზე ქუთაისისა და რიონის აუზის პროლეტარიატთან. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პოსტი. ქუთაისი იყო ერთ-ერთი ყველაზე ინდუსტრიალიზებული რეგიონი საქართველოში, იქ მუშაობდა თურმე 1000-ზე მეტი მუშა სხვადასხვა საწარმოში. მაგრამ პარალელურად ვალიკო აგრძელებდა კონტაქტებს მენშევიკურ ხელმძღვანელობასთან. როგორ? რატომ? რა მიზანი ჰქონდა? ეს იყო ის კითხვები, რომლებზეც არავის ჰქონდა ნათელი პასუხი. სტალინსთან დახუჭული აქვს ერთი საინტერესო ნოტი. მას ჰქონდა დავალება თავისი ადამიანების, სანდო თვალყურმდევნელები, რომლებმაც უნდა გაჰყოლოდნენ ვალიკოს ყველა საშუალებით, არ დაკარგონ მისი კვალი.
1919 წლის მაისში ერთ-ერთმა ამ თვალყურმდევნელმა მოიტანა საინტერესო ცნობა. ვალიკო რამდენჯერმე შეხვდა ფარულად თბილისის გარეთ, მთაში, ერთ ცნობილ მენშევიკურ აქტივისტს, რომელიც იყო ახლო ნოე ჟორდანიასთან. შეხვედრები ხდებოდა ღამე, ისინი ლაპარაკობდნენ დიდხანს, გაიცვალა რაღაც პაკეტები. თვალყურმდევნელმა ვერ მოისმინა საუბარი, მაგრამ ნათლად დაინახა რა მოხდა. სტალინმა ეს ინფორმაცია მიაწოდა ბოლშევიკური ორგანიზაციის ხელმძღვანელობას. მოხდა ახალი გამოძიება. ვალიკო ჯანჯღავას დაუძახეს სპეციალურ შეხვედრაზე, სადაც 5 წევრი იყო ბოლშევიკური კომიტეტის. მათ შორის არ იყო სტალინი, ის ნაწილობრივ არ სურდა გამოევლინა პირდაპირი როლი ამ საქმეში, ნაწილობრივ უკვე გაემგზავრა ახალ მისიაზე ბაქოში. ვალიკოს ჰკითხეს პირდაპირ, რატომ ხვდებოდა მენშევიკებს, რას უცვლიდა მათთან, რისთვის იყო ეს საიდუმლო შეხვედრები? ჯანჯღავამ არ დაიბნა წუთითაც. მან მიუგო მშვიდად და დარწმუნებულად, მას ჰქონდა სპეციალური მისია, რომელსაც ნიშნავდა თავად კომიტეტმა რამდენიმე თვის წინ. მისია იყო შეაღწიოს მენშევიკურ წრეებში, მოიპოვოს ინფორმაცია მათი გეგმების, მათი კავშირების, მათი დაფინანსების წყაროების შესახებ. ის არ იყო ღალატი, ის იყო ჯაშუშობა მტრის ბანაკში. კომიტეტის წევრები გაკვირვებულნი დარჩნენ. არავის ახსოვდა, რომ გაეცა ასეთი დავალება ჯანჯღავას. მაგრამ ვალიკომ წარმოადგინა დეტალები ისეთი სიზუსტით, ისეთი დეტალებით, რომ ეჩვის გარეშე შეუძლებელი იყო. მან აღწერა, როგორ მიუახლოვდა მენშევიკებს, როგორ დაიმეგობრა ზოგიერთ მათგანთან, როგორ მოიპოვა მათი ნდობა. მან წარმოადგინა საინტერესო ინფორმაცია მენშევიკური ორგანიზაციისში და უთანხმოებების შესახებ, მათ დაფინანსების წყაროებზე, მათ კავშირებზე რუსეთის სხვა ქალაქებში. ყველაფერი ჩანდა ლოგიკურად, ყველაფერი იყო დეტალური, ყველაფერი იყო ღირებული. კომიტეტმა გადაწყვიტა დაეტოვა საკითხი ასე. მაგრამ ერთმა წევრმა, ძველმა რევოლუციონერმა სახელად მიხეილ მონოსელიძე დაუსვა კითხვა, თუ ეს იყო მისია, რატომ არ მოხსენებდა ვალიკო რეგულარულად თავის აღმოჩენების შესახებ? რატომ ყველაფერი იყო ასე საიდუმლო? ჯანჯღავამ ამჯერად დააყოვნა პასუხი რამდენიმე წამით, პირველად ამ მთელი საუბრის განმავლობაში. შემდეგ უთხრა, რომ სწორედ საიდუმლოება იყო წარმატების გასაღები. თუ ისაბარებდა რეგულარულად ანგარიშებს, სხვა ადამიანები იცოდნენ და საიდუმლო გაჟონვის რისკი იყო ძალიან დიდი. მენშევიკებს ჰყავდათ თავისი ჩივჩივები ბოლშევიკურ ორგანიზაციაში, ის იცოდა ამის შესახებ და თუ საიდუმლოება არ შემორჩენილიყო, მთელი ოპერაცია ჩაიშლებოდა. მონოსელიძე თავი დაუქნია, ლოგიკა იყო, მაგრამ რაღაც მაინც არ იყო სწორი. მაგრამ შეხვედრა დასრულდა და ვალიკო ჯანჯღავა ისევ იყო თავისუფალი, ისევ იყო სანდო, ისევ აგრძელებდა თავის საქმეს. რას ფიქრობდით თქვენ ამ ამბავზე? ის იყო ჭეშმარიტი ჯაშუში თუ მასტერ მანიპულატორი? 1910 წელს მოხდა რაღაც, რაც თითქმის გაანადგურა ვალიკო ჯანჯღავას და ამოხსნა მის საიდუმლო დიდხანს ადრე. ამ წელს, ნოემბერში, ბოლშევიკური ორგანიზაცია დაგეგმავდა მსხვილ დემონსტრაციას თბილისში, რომელიც უნდა დამთავრებულიყო მუშათა გენერალური გაფიცვით მთელ ქალაქში. გეგმა იყო ამბიციური, ათასობით მუშა უნდა გამოსულიყო ქუჩებში, გაეჩერებინათ წარმოება, აეღო რევოლუციური მოთხოვნები. მაგრამ 2 დღით ადრე ქალაქის მმართველობამ გამოაცხადა კომენდანტის საათი და მოიყვანა დამატებითი ჯარები. როგორ იცოდნენ მათ? როგორ იყვნენ მზადნი? ბოლშევიკური ხელმძღვანელობა იყო შოკირებული. ნათელი იყო, რომ ინფორმაცია გაჟონა და მიაღწია არა მხოლოდ მენშევიკებს, არამედ უშუალოდ ხელისუფლებას. ეს იყო უფრო სერიოზული, ეს იყო პირდაპირი საფრთხე ყველა, ვინც მონაწილეობდა ორგანიზებაში. დაიწყო გამოძიება და ამჯერად ის იყო უფრო ინტენსიური, უფრო თანმიმდევრული. დაიკითხეს ყველა წევრი, გადამოწმდა ყველა კავშირი, გაანალიზეს ყველა საიდუმლო შეხვედრის ჩანაწერები. და თანდათან სურათი იწყებდა ჩამოყალიბებას, თითქმის ყველა მნიშვნელოვანი ინფორმაციის გაჟონვა ბოლო 2 წლის განმავლობაში ისე თუ ისე იყო დაკავშირებული ერთ ადამიანთან, ვალიკო ჯანჯღავასთან. 1911 წლის იანვარში ჩატარდა სპეციალური, ფარული სხდომა ბოლშევიკური კომიტეტის, სადაც მხოლოდ 7 კაცი მონაწილეობდა, ყველაზე სანდო. ყველაზე გამოცდილი რევოლუციონერები. ვალიკო ჯანჯღავა არ იყო მათ შორის. სხდომაზე წარმოდგენილი იქნა მასალები, რომლებიც აჩვენებდა კავშირს ჯანჯღავასა და ინფორმაციის გაჟონვებს შორის. დოკუმენტები იყო დამაჯერებელი, მაგრამ არა საბოლოო, შესაძლებელი იყო, რომ ყველაფერი იყო შემთხვევითი დამთხვევა. მოხდა დებატები, ზოგიერთი მოითხოვდა ვალიკოს დაუყოვნებელ დაპატიმრებას და სასტიკ დაკითხვას. სხვები ამბობდნენ, რომ უფრო მეტი მტკიცებულება საჭირო იყო.
საბოლოოდ მიიღეს გადაწყვეტილება, ჯანჯღავას უნდა დაუდგით ხაფანგი. გეგმა იყო მარტივი, მაგრამ ეფექტური, მისცეს ვალიკოს ცრუ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ დაგეგმილია რაღაც მნიშვნელოვანი ოპერაცია. და შემდეგ შევამოწმოთ გავა თუ არა ეს ინფორმაცია მენშევიკებამდე ან ხელისუფლებამდე. თუ გავა, ჯანჯღავა იყო ჩივ-ჩივი. თუ არ გავა, მაშინ იქნებ მას არაფერი ჰქონდა საერთო ყოველივესთან. როგორც წინადადება იყო, ვალიკოს უთხრეს, რომ მზადდებოდნენ შეიარაღებული თავდასხმისთვის რუსეთის იმპერიული ბანკის თბილისის განყოფილებაზე, რომელიც იყო მცველი უზარმაზარი თანხისა კავკასიის სამხედრო ოკრუგისთვის. თარიღიც დაასახელეს, თებერვლის 29. ადგილი ცენტრალური ქუჩა, შუადღისას, როდესაც იქნებოდა უმინიმალესი საპატრულო აქტივობა. ვალიკო ჯანჯღავამ მოისმინა ეს ინფორმაცია ყურადღებით, დაუსვა რამდენიმე კითხვა დეტალების შესახებ, შემდეგ თავი დაუქნია და უთხრა, რომ მზად იყო მონაწილეობისთვის. მან არაფერი უჩვეულო არ გააკეთა, არანაირი ნერვიულობა არ გამოავლინა, არანაირი ეჭვი არ გამოხატა. ის იყო იგივე მშვიდი, იგივე თავდაჯერებული ვალიკო, რომელსაც ყველა იცნობდა. შეხვედრის შემდეგ ის დაბრუნდა თავის საცხოვრებელში. გააგრძელა ჩვეულებრივი საქმიანობა, შეხვდა მუშებს, გაანაწილა ლიტერატურა, ესწრებოდა შეხვედრებს. მაგრამ ბოლშევიკური კომიტეტის 7 კაცი აკვირდებოდა მას ყოველ ნაბიჯზე, ფარულად, უხილავად მოთმინებით ელოდნენ, რას გააკეთებდა ის შემდეგ. თებერვლის მე-15 დღეს, ორ კვირაში სავარაუდო ოპერაციამდე, მოხდა რაღაც, რაც დაადასტურა ყველაზე უარესი ეჭვები. თბილისის პოლიციის უფროსმა გამოსცა საიდუმლო ბრძანება, გაძლიერდეს დაცვა რუსეთის იმპერიული ბანკის განყოფილების გარშემო, განსაკუთრებით თებერვლის ბოლოს. ბრძანებაში არ იყო მითითებული კონკრეტული თარიღი, მაგრამ იყო ნათქვამი, რომ მიღებული იყო ინფორმაცია შესაძლო თავდასხმის შესახებ. როგორ მიიღო პოლიციამ ეს ინფორმაცია? ვინ გადასცა მათ? ბოლშევიკური კომიტეტის წევრებმა იცოდნენ პასუხი, მხოლოდ ერთი ადამიანი გარდა მათისა იცოდა ამ გეგმის შესახებ. და ეს იყო ვალიკო ჯანჯღავა. მაგრამ ისინი არ იჩქარეს. ისინი გადაწყვიტეს დაელოდათ კიდევ რამდენიმე დღე. დაენახათ, რას გააკეთებდა ვალიკო, სად წავიდოდა, ვისთან შეხვდებოდა. და მათი მოთმინება გამართლდა. თებერვლის 17 საღამოს, როდესაც ქალაქი უკვე იყო ბნელი და ქუჩები თითქმის ცარიელი, ვალიკო გავიდა თავისი სახლიდან და გაემართა არა ცენტრისკენ, არამედ საპირისპირო მიმართულებით, ღვთის მხარეს, სადაც იყო ძველი უბანი სოლოლაკი. იქ ის შევიდა ერთ პატარა სახლში, რომელიც ეკუთვნოდა ცნობილ მენშევიკურ აქტივისტს. შეხვედრა გაგრძელდა თითქმის 2 საათი. ბოლშევიკური თვალყურმდევნელები იყვნენ გარეთ, ფარულად ელოდნენ. როდესაც ვალიკო გამოვიდა, მან ხელში ეჭირა პატარა პაკეტი, შესაძლოა ფული, შესაძლოა დოკუმენტები, შესაძლოა რაღაც სხვა. თვალყურმდევნელებმა გახუნენ მას უკან მის საცხოვრებლამდე, შემდეგ დაუყოვნებლივ მიაწოდეს ინფორმაცია კომიტეტს. ახლა უკვე არ იყო ეჭვი, ვალიკო ჯანჯღავა იყო ორმაგი აგენტი, ადამიანი, რომელიც თამაშობდა ორივე მხარეს. ადამიანი, რომელიც ღალატობდა ბოლშევიკებს და ალბათ ღალატობდა მენშევიკებსაც. მაგრამ რატომ? რა იყო მისი ნამდვილი მიზანი? ვის ემსახურებოდა ის რეალურად? ეს იყო კითხვები, რომლებზეც პასუხი უნდა მიეღოთ. თებერვლის 19 დღეს, ადრე დილით, ვალიკო ჯანჯღავას დააპატიმრეს. არა ოფიციალურად, არა პოლიციამ, ბოლშევიკურმა ორგანიზაციამ. მას წაიყვანეს საიდუმლო ადგილას, ძველ სარდაფში ერთმიტოვებულ სახლში ქალაქის გარეთ. იქ მას ელოდნენ 5 კაცი, ყველა მათგანი იყო გამოცდილი რევოლუციონერი, ყველა მათგანი იყო მზად გაეგოთ სიმართლე ნებისმიერი საშუალებით. დაიწყო დაკითხვა. ვალიკოს ჰკითხეს პირდაპირ, რატომ გადასცა ინფორმაცია მენშევიკებს? რატომ ღალატობდა ორგანიზაციას? ვის ემსახურებოდა? რამდენი ხანია აკეთებდა ამას? რამდენი ოპერაცია ჩაიშალა მისი გამო? რამდენი ადამიანი დააპატიმრეს მისი ინფორმაციის გამო? ჯანჯღავამ უარყო ყველაფერი. მან თქვა, რომ ის არასოდეს ღალატობდა ბოლშევიკებს. რომ მისი შეხვედრები მენშევიკებთან იყო ნაწილი მისი ჯაშუშური მისიისა, რომ ის აგროვებდა ინფორმაციას მტრის შესახებ. მან კითხა, სად იყო მტკიცებულება, რომ ის გადასცა რაიმე ინფორმაცია? სად იყო დოკუმენტები? სად იყო მოწმეები? მაგრამ მისი დამკითხველები არ იყვნენ დაკმაყოფილებულნი ამით. ისინი იცოდნენ, რომ პირდაპირ მტკიცებულება იშვიათად არსებობდა ასეთ საქმეებში, ჯაშუშები და ორმაგი აგენტები იყვნენ ზედმეტად ფრთხილნი, ზედმეტად გამოცდილნი იმისთვის, რომ დაეტოვებინათ წერილობითი კვალი. მაგრამ არსებობდა არაპირდაპირ მტკიცებულებები, არსებობდა ლოგიკა, არსებობდა ფაქტების თანმიმდევრობა, რომელიც მიუთითებდა მასზე.
და კითხვა გაგრძელდა მთელი დღე და მთელი ღამე. ვალიკოს არ აძლევდნენ საძილე საშუალებას, არ აძლევდნენ საჭმელს, არ აძლევდნენ წყალს. ისინი ცდილობდნენ გატეხონ მისი წინააღმდეგობა, აიძულონ აღიარებინა სიმართლე. მაგრამ ჯანჯღავა იყო ძლიერი, ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად. მან გაუძლო ყველა ზეწოლას, გაუძლო ყველა მუქარას. გაუძლო ყველა მცდელობას გატეხონ მისი ნება. მან განაგრძო უარყოფა, განაგრძო თავისი ვერსიის განმეორება, განაგრძო მოთხოვნა კონკრეტული მტკიცებულებებისა. და თანდათან მისი დამკითხველები იწყებდნენ გაგებას, რომ ისინი არ მიიღებდნენ აღიარებას ამ გზით. თებერვლის 21 დღეს, მესამე დღეს დაკითხვისა, მოხდა რაღაც მოულოდნელი. სარდაფში შემოვიდა ახალი ადამიანი, ეს იყო სტალინი, რომელიც ახლახან დაბრუნდა ბაქოდან. მან მოისმინა ანგარიში იმის შესახებ, რაც მოხდა, შეხედა ვალიკოს დაქანცული, დაღლილი, მაგრამ კვლავ დაუმორჩილებელი და თქვა რაღაც, რაც გააკვირვა ყველას. მან თქვა, რომ ჯანჯღავას უნდა გაეშვათ. არა იმიტომ, რომ ის იყო უდანაშაულო, არამედ იმიტომ, რომ მათ არ ჰქონდათ საკმარისი მტკიცებულება მის წინააღმდეგ და მისი დაპატიმრება ან სიკვდილი გამოიწვევდა პრობლემებს როგორც ბოლშევიკურ ორგანიზაციაში, ისე მენშევიკებთან ურთიერთობაში. სტალინმა თქვა, რომ უკეთესი იყო თუ ჯანჯღავას გაეშვებოდნენ. მაგრამ აიღოთ მასზე თვალყური და გამოიყენონ ის როგორც არხი დეზინფორმაციის გადასაცემად მენშევიკებისთვის. ეს იყო გენიალური გადაწყვეტილება, თუ ვალიკო რეალურად იყო ორმაგი აგენტი, მაშინ ისინი შეეძლოთ გამოეყენებინათ ის საკუთარი მიზნებისთვის, გადაეცათ მას სრულ ინფორმაცია, რომელიც შეცდომაში შეიყვანდა მენშევიკებს. თუ ის არ იყო ორმაგი აგენტი, მაშინ მისი გათავისუფლება აჩვენებდა, რომ ბოლშევიკები იყვნენ სამართლიანი და არ სჭირდნენ უდანაშაულო ადამიანებს. ორივე შემთხვევაში ეს იყო უკეთესი ვარიანტი ვიდრე მისი სიკვდილი. ვალიკო ჯანჯღავა გაათავისუფლეს იმავე დღეს საღამოს. მას გააფრთხილეს, რომ ის იყო თვალთვალის ქვეშ, რომ ყოველი მისი ნაბიჯი იქნებოდა კონტროლირებული, რომ ნებისმიერი ეჭვიანი ქმედება გამოიწვევდა დაუყოვნებელ შედეგებს. ჯანჯღავამ თავი დაუქნია, არაფერი უთქვამს და წავიდა. რას ფიქრობდა ვალიკო ჯანჯღავა იმ საღამოს, როდესაც ბრუნდებოდა თავის საცხოვრებელში? რას გრძნობდა ის შიშს, გაბრაზებას, შვებას? თუ იქნებ კმაყოფილებას, რომ მისი გეგმა მუშაობდა? ჩვენ არასოდეს გავიგებთ ამას, რადგან ის არასოდეს ჩაუწერია თავის აზრებს, არასოდეს უზიარებია თავის გრძნობებს არავის. მაგრამ ის, რაც მოხდა შემდეგ, გვეუბნება ბევრს მისი ნამდვილი ბუნების შესახებ. ვალიკო არ გაქცეულა, არ დამალულა, არ შეცვლილა თავისი ქცევა. ის განაგრძო ცხოვრება, როგორც არაფერი მომხდარიყო, განაგრძო მუშაობა ბოლშევიკურ ორგანიზაციაში, განაგრძო შეხვედრები მუშებთან, განაგრძო კონტაქტები მენშევიკებთან. ის იყო ან ყველაზე გაბედული ადამიანი საქართველოში, ან ყველაზე გიჟი, ან ყველაზე ჭკვიანი. 1912 წელს პოლიტიკური სიტუაცია კავკასიაში კიდევ უფრო გართულდა. რუსეთის იმპერია იყო კრიზისში, ომი იაპონიასთან წაგებული იყო, ეკონომიკა იყო ნანგრევებში, რევოლუციური მოძრაობა იზრდებოდა ყველა რეგიონში. საქართველოში ბოლშევიკებსა და მენშევიკებს შორის დაპირისპირება მიაღწია ახალ დონეს, ისინი აღარ იყვნენ უბრალოდ პოლიტიკური მოწინააღმდეგეები. ისინი იყვნენ მტრები, რომლებიც ებრძოდნენ ერთმანეთს ყველა საშუალებით. და ვალიკო ჯანჯღავა კვლავ იყო შუაში, კვლავ თამაშობდა ორივე მხარეს, კვლავ ინარჩუნებდა თავის საიდუმლო როლს. მაგრამ ამ წელს მოხდა ინციდენტი, რომელმაც თითქმის დაასრულა მისი თამაში სამუდამოდ. ბოლშევიკურმა ორგანიზაციამ დაგეგმა ექსპროპრიაცია თავდასხმა პოსტის მატარებელზე, რომელიც ატარებდა დიდ თანხას თბილისიდან ბათუმში. ოპერაციაში მონაწილეობა უნდა მიეღო 10 ადამიანს, მათ შორის ვალიკოს. გეგმა იყო დეტალური, მატარებელს თავს დაესხმოდნენ მთის გადასასვლელში, სადაც ის ნელა მოძრაობდა და სადაც არ იყო ახლოს სამხედრო ან პოლიციის ძალები. თარიღი იყო განსაზღვრული, აპრილის მე-15. ყველაფერი იყო მზად, ყველა იყო მზად, ყველა ელოდა სიგნალს. მაგრამ აპრილის მე-13 დღეს, 2 დღით ადრე ოპერაციამდე, მოხდა რაღაც მოულოდნელი. პოსტის ადმინისტრაციამ უეცრად შეცვალა მატარებლის მარშრუტი, ახლა ის არ გადიოდა მთის გადასასვლელში, არამედ სხვა გზით. უფრო დაცულ მარშრუტზე, სადაც მუდმივად პატრულირებდნენ ჯარისკაცები. როგორ იცოდნენ მათ, რომ სწორედ ეს მატარებელი იყო საშიში? როგორ იცოდნენ მათ, რომ უნდა შეეცვალათ მარშრუტი სწორედ ამ დღეებში? ბოლშევიკური ხელმძღვანელობა კვლავ ეჭვობდა ვალიკო ჯანჯღავას, მაგრამ კვლავ არ ჰქონდათ პირდაპირი მტკიცებულება. ოპერაცია გაუქმდა, ყველა იყო იმედგაცრუებული, ყველა იყო გაბრაზებული, ყველა ეძებდა ვინმეს დასადანაშაულებლად.
სტალინმა, რომელიც ამ დროს უკვე იყო ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფიგურა ბოლშევიკურ ორგანიზაციაში, მიიღო გადაწყვეტილება ვალიკო ჯანჯღავას უნდა გამოეყენებინათ როგორც არხი დეზინფორმაციისთვის, როგორც ის გეგმავდა 2 წლის წინ. მან შეიმუშავა გეგმა, მისცეს ჯანჯღავას ინფორმაცია ახალი, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ოპერაციის შესახებ, მაგრამ ეს ინფორმაცია იყო სრულიად ცრუ. თუ ვალიკო გადასცემდა ამ ინფორმაციას მენშევიკებს ან ხელისუფლებას, ისინი მოემზადებოდნენ ოპერაციისთვის, რომელიც არასოდეს მოხდებოდა. ხოლო ბოლშევიკები შეეძლოთ გამოეყენებინათ ეს დრო და რესურსები რეალური ოპერაციებისთვის სხვა ადგილებში. ეს იყო ჭადრაკის თამაში, სადაც ვალიკო იყო ფიგურა, რომელსაც ორივე მხარე ცდილობდა გამოეყენებინა საკუთარი სასარგებლოდ. მაისის დასაწყისში ვალიკოს უთხრეს, რომ ბოლშევიკური ორგანიზაცია გეგმავდა ერთდროულად რამდენიმე ექსპროპრიაციას სხვადასხვა ქალაქში, თბილისში, ბათუმში, ქუთაისში. თარიღი იყო მაისის 25, ადგილები იყო კონკრეტული, მეთოდები იყო აღწერილი დეტალურად. ვალიკომ მოისმინა ყველაფერი ყურადღებით, დაუსვა რამდენიმე კითხვა, შემდეგ თქვა, რომ ის მზად იყო მონაწილეობისთვის თბილისის ოპერაციაში. ყველაფერი ჩანდა ნორმალურად, ყველაფერი იყო როგორც ყოველთვის. მაგრამ ბოლშევიკური ხელმძღვანელობა აკვირდებოდა, რას გააკეთებდა ვალიკო შემდეგ. გადასცემდა თუ არა ამ ინფორმაციას. მაისის მე-10 დღეს ვალიკო ჯანჯღავა შეხვდა თავის კონტაქტს მენშევიკურ ორგანიზაციაში, იგივე ადამიანს, რომელთანაც ის რეგულარულად ხვდებოდა ბოლო წლების განმავლობაში. შეხვედრა მოხდა ჩვეულებრივ ადგილას, პატარა სახლში სოლოლაკში. ბოლშევიკური თვალყურმდევნელები იყვნენ გარეთ, ფარულად ელოდნენ. შეხვედრა გაგრძელდა დაახლოებით 1 საათი. როდესაც ვალიკო გამოვიდა, მან ხელში არაფერი ეჭირა, მაგრამ მისი სახე იყო მშვიდი და კმაყოფილი. თვალყურმდევნელებმა დაუყოვნებლივ მიაწოდეს ინფორმაცია სტალინს. ახლა ისინი ელოდნენ, რას გააკეთებდა მენშევიკური ორგანიზაცია. გადასცემდა თუ არა ინფორმაციას ხელისუფლებას. მოემზადებოდა თუ არა რაიმე საპასუხო ქმედებისთვის. მაისის მე-15 დღეს, 10 დღით ადრე სავარაუდო ოპერაციამდე. თბილისის პოლიციის უფროსმა გამოსცა საიდუმლო ბრძანება, გაძლიერდეს დაცვა ყველა ფინანსური დაწესებულების გარშემო მაისის 25 დღეს. ბრძანებაში იყო მითითებული კონკრეტული ადგილები, სწორედ ის ადგილები, რომლებიც ვალიკოს უთხრეს როგორც სამიზნეები ბოლშევიკური ოპერაციებისთვის. ეს იყო საბოლოო დადასტურება, ვალიკო ჯანჯღავა რეალურად იყო ორმაგი აგენტი, ადამიანი, რომელიც გადასცემდა ინფორმაციას მენშევიკებს, რომლებიც თავის მხრივ გადასცემდნენ მას ხელისუფლებას. მაგრამ ამჯერად ეს იყო ხაფანგი, რომელიც მუშაობდა, პოლიცია ემზადებოდა ოპერაციებისთვის, რომლებიც არასოდეს მოხდებოდა, ხოლო ბოლშევიკები იყვნენ თავისუფალნი განიხორციელებინათ რეალური ოპერაციები სხვა ადგილებში. მაისის 25 დღეს, როდესაც თბილისის პოლიცია იყო კონცენტრირებული იმ ადგილებზე, რომლებიც მათ ეგონათ, რომ იყო საშიში, ბოლშევიკებმა განახორციელეს 3 წარმატებული ექსპროპრიაცია სრულიად სხვა ადგილებში, 1 ბათუმში, 1 ქუთაისში, 1 თბილისის გარეუბანში. ყველა 3 ოპერაცია იყო წარმატებული, ყველა 3 მოიტანა დიდ თანხას რევოლუციური კასისთვის, ყველა 3 დასრულდა გარეშე დიდი ინციდენტებისა. ეს იყო ტრიუმფი ბოლშევიკებისთვის და კატასტროფა მენშევიკებისა და ხელისუფლებისთვის. მაგრამ ყველაზე საინტერესო იყო რეაქცია ვალიკო ჯანჯღავასი, როდესაც მან გაიგო ამის შესახებ, მან არაფერი უჩვეულო არ გამოავლინა, არანაირი გაკვირვება, არანაირი შიში. ის იყო იგივე მშვიდი, იგივე თავდაჯერებული, იგივე გაუმჭვირვალე. რას ფიქრობდა ვალიკო ჯანჯღავა იმ მომენტში? გაიგო თუ არა მან, რომ ის გამოიყენეს როგორც არხი დეზინფორმაციისთვის? გაიგო თუ არა მან, რომ ბოლშევიკებმა იცოდნენ მისი ორმაგი როლის შესახებ? თუ იქნებ მას ჰქონდა საკუთარი გეგმა, საკუთარი თამაში, რომელიც იყო კიდევ უფრო რთული ვიდრე ვინმეს წარმოედგინა? ეს იყო კითხვები, რომლებზეც არავის ჰქონდა პასუხი და რომლებიც კვლავ რჩება საიდუმლოდ დღემდე. მაგრამ ერთი რამ იყო ნათელი, ვალიკო ჯანჯღავა არ იყო ჩვეულებრივი ორმაგი აგენტი. ის იყო რაღაც მეტი, რაღაც უფრო რთული, რაღაც რაც არ ეტეოდა ჩვეულებრივ კატეგორიებში. 1913 წელს ვალიკო ჯანჯღავას ცხოვრება შევიდა ახალ ფაზაში. ბოლშევიკური ორგანიზაციის ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა გამოეყენებინა ის არა როგორც აქტიური მონაწილე ოპერაციებში, არამედ როგორც არხი დეზინფორმაციისთვის და როგორც წყარო ინფორმაციისა მენშევიკური ორგანიზაციის შესახებ. ეს იყო სახიფათო თამაში, თუ ვალიკო გაიგებდა, რომ მას იყენებდნენ ამ გზით, ის შეეძლო შეეცვალა თავისი ქცევა, გაექცა, ან კიდევ უარესი, გადასცემდა ინფორმაციას ბოლშევიკური ორგანიზაციის რეალური გეგმების შესახებ. მაგრამ სტალინი თვლიდა, რომ ეს რისკი იყო გამართლებული, სარგებელი, რომელსაც ისინი იღებდნენ ვალიკოს გამოყენებით იყო უფრო დიდი, ვიდრე საფრთხე, რომელსაც ის წარმოადგენდა.
მომდევნო 2 წლის განმავლობაში ვალიკო ჯანჯღავა გახდა ერთ-ერთი ყველაზე ღირებული აქტივი ბოლშევიკური ორგანიზაციისთვის, არა იმიტომ, რომ ის აკეთებდა რაიმე გმირულ საქმეებს, არამედ იმიტომ, რომ მის მეშვეობით ისინი აკონტროლებდნენ ინფორმაციის ნაკადს მენშევიკებისკენ და ხელისუფლებისკენ. ყოველ თვეში ვალიკოს აძლევდნენ ახალ ინფორმაციას, ზოგჯერ სრულიად ცრუს, ზოგჯერ ნახევრად ჭეშმარიტს, ზოგჯერ ძველ ინფორმაციას, რომელიც უკვე არ იყო აქტუალური. ის გადასცემდა ამ ინფორმაციას თავის კონტაქტებს მენშევიკურ ორგანიზაციაში, ისინი თავის მხრივ იყენებდნენ მას როგორც ეგონათ საჭიროდ. ეს იყო რთული თამაში, სადაც ყველა მხარე ცდილობდა გამოეყენებინა სხვა მხარე საკუთარი სასარგებლოდ. მაგრამ 1915 წელს, როდესაც დაიწყო პირველი მსოფლიო ომი, ყველაფერი შეიცვალა. რუსეთის იმპერია შევიდა ომში გერმანიისა და ავსტრია-უნგრეთის წინააღმდეგ. და ეს გამოიწვია უზარმაზარი ცვლილებები პოლიტიკურ სიტუაციაში. რევოლუციური მოძრაობა დროებით შესუსტდა, ბევრი რევოლუციონერი დააპატიმრეს, ბევრი გაიქცა საზღვარგარეთ, ბევრი უბრალოდ გაჩნდა ელოდა უკეთეს დროს. ვალიკო ჯანჯღავა დარჩა საქართველოში, მაგრამ მისი აქტივობა მნიშვნელოვნად შემცირდა. ის აღარ იყო ისეთი მნიშვნელოვანი ფიგურა, როგორც ადრე, ის აღარ იყო ცენტრში ყურადღებისა. მაგრამ ის კვლავ აკვირდებოდა, კვლავ ისმენდა, კვლავ ინახავდა თავის საიდუმლოებს. 1918 წელს, როდესაც რუსეთის იმპერია ჩამოიშალა და საქართველომ გამოაცხადა დამოუკიდებლობა, ვალიკო ჯანჯღავა აღმოჩნდა უცნაურ სიტუაციაში. ახალი ქართული რესპუბლიკა იყო კონტროლირებული მენშევიკების მიერ, ნოე ჟორდანია გახდა მთავრობის თავმჯდომარე, მენშევიკური პარტია იყო მმართველი ძალა. ბოლშევიკები აღმოჩნდნენ ოპოზიციაში, დევნილნი, შევიწროებულნი. ვალიკო, რომელიც ოფიციალურად იყო ბოლშევიკი, უნდა ყოფილიყო მტრის ბანაკში. მაგრამ მისი ხანგრძლივი კონტაქტები მენშევიკებთან, მისი რეპუტაცია როგორც ადამიანისა, რომელიც ესწრაფოდა ქართული ინტერესებისკენ, მისცა საშუალება გადარჩენოდა და თუნდაც გარკვეულწილად აყვავებულიყო ახალ რეჟიმში. რას ფიქრობდით თქვენ ამ ადამიანზე? ის იყო ოპორტუნისტი, რომელიც ყოველთვის ირჩევდა გამარჯვებულ მხარეს, თუ იყო იდეალისტი, რომელიც ცდილობდა ემსახურა საქართველოს ნებისმიერი საშუალებით, თუ იყო უბრალოდ გადარჩენის ოსტატი, რომელსაც არ ჰქონდა რეალური მრწამსი. ეს იყო კითხვები, რომლებზეც პასუხი დამოკიდებულია იმაზე, თუ ის გითხავთ ბოლშევიკებს, მენშევიკებს, თუ იმ რამდენიმე ადამიანს, რომლებმაც რეალურად იცოდნენ ვალიკო ჯანჯღავა პირადად. 1919-დან 1921-მდე ვალიკო ჯანჯღავა ცხოვრობდა დამოუკიდებელ საქართველოში როგორც ჩრდილი, ხილული, მაგრამ არასოდეს სრულად გასაგები. მენშევიკური მთავრობა აძლევდა მას პატარა თანამდებობას საგარეო ვაჭრობის სამინისტროში, სადაც ის მუშაობდა დოკუმენტებთან, ანგარიშებთან, რუტინულ საქმეებთან. ზედაპირულად ეს იყო მშვიდი უსაფრთხო ცხოვრება, არანაირი კონსპირაცია, არანაირი საშიში თამაშები, არანაირი ორმაგი როლები. მაგრამ ვინ იცოდა რას აკეთებდა ის ნამდვილად? ვინ იცოდა ვისთან ხვდებოდა საღამოებით, როდესაც ოფისი იხურებოდა და ქალაქი ეფარებოდა ბნელში? ვინ იცოდა რა ინფორმაციას აგროვებდა ის, რა კავშირებს ინარჩუნებდა, რა გეგმებს ამზადებდა? ბოლშევიკური ორგანიზაცია საქართველოში იყო დასუსტებული, მაგრამ არა განადგურებული. მისი წევრები მუშაობდნენ ფარულად, ელოდნენ შესაძლებლობას, ემზადებოდნენ იმ დღისთვის, როდესაც ისინი შეძლებდნენ ხელისუფლების დაბრუნებას. და ვალიკო ჯანჯღავა, მიუხედავად თავისი ოფიციალური პოზიციისა მენშევიკურ მთავრობაში, კვლავ ინარჩუნებდა კონტაქტებს ბოლშევიკურ წრეებთან. როგორ? რატომ მენშევიკური უშიშროების სამსახური არ ამჩნევდა ამას? ან იქნებ ისინი ამჩნევდნენ. მაგრამ ნებდებოდნენ, იმიტომ რომ თავად იყენებდნენ ჯანჯღავას როგორც არხს ბოლშევიკურ ორგანიზაციაში. ეს იყო ახალი დონე თამაშისა, ახლა უკვე არა ორი, არამედ სამი მხარე ცდილობდა გამოეყენებინა ვალიკო საკუთარი მიზნებისთვის. 1921 წლის თებერვალში, როდესაც წითელი არმია შემოვიდა საქართველოში და დამოუკიდებელი რესპუბლიკა დაეცა, ვალიკო ჯანჯღავა კვლავ გადარჩა. როდესაც ბევრი მენშევიკური ოფიციალური პირი დააპატიმრეს, ან გაიქცა საზღვარგარეთ, როდესაც ბევრი ადამიანი, რომელიც მუშაობდა ძველ მთავრობაში, დაისაჯა როგორც ხალხის მტერი, ვალიკო რჩებოდა თავისუფალი. მეტიც, მას შესთავაზეს პოზიცია ახალ, საბჭოთა ადმინისტრაციაში, არა მაღალი, არა ძალიან ხილული. მაგრამ საკმარისი იმისთვის, რომ ცხოვრობდეს კომფორტულად და უსაფრთხოდ. როგორ მოხერხდა ეს? რა იყო მიზეზი, რომ ბოლშევიკური ხელისუფლება ენდობოდა ადამიანს, რომელიც მუშაობდა მენშევიკურ მთავრობაში? პასუხი იყო მარტივი და რთული ერთდროულად. ვალიკო ჯანჯღავას ჰქონდა რაღაც, რაც არავის ჰქონდა. ის ჰქონდა ინფორმაცია.
არა უბრალოდ ინფორმაცია, არამედ საიდუმლოებები მენშევიკური მთავრობის შესახებ, მათი ფინანსების შესახებ, მათი საზღვარგარეთ კავშირების შესახებ, მათი ფარული აგენტების შესახებ, რომლებიც კვლავ რჩებოდნენ საქართველოში. ის ჰქონდა დოკუმენტები, ჰქონდა სახელები, ჰქონდა მისამართები, ჰქონდა ყველაფერი, რაც საჭირო იყო ახალი ხელისუფლებისთვის იმისთვის, რომ გაეწმინდა ქვეყანა კონტრრევოლუციური ელემენტებისგან. და ის მზად იყო გაეზიარებინა ეს ინფორმაცია ფასად. ფასი არ იყო ფული, არ იყო თანამდებობა. არ იყო პრივილეგიები. ფასი იყო უსაფრთხოება, მისი საკუთარი უსაფრთხოება და უსაფრთხოება იმ რამდენიმე ადამიანისა, რომლებიც მას ესაჭიროებოდა. 1922 წლის გაზაფხულზე ვალიკო ჯანჯღავა შეხვდა ადამიანს, რომელიც იქნებოდა მისი ბოლო და ყველაზე საშიში თამაშის პარტნიორი, ლავრენტი ბერია. ბერია იმ დროს იყო ახალგაზრდა, ამბიციური ჩეკისტი, რომელიც სწრაფად ადიოდა კარიერულ კიბეზე საქართველოს უშიშროების სამსახურში. მას სჭირდებოდა ინფორმაცია, სჭირდებოდა წარმატებები, სჭირდებოდა დაპატიმრებები, რომლებიც აჩვენებდა მის ეფექტურობას. ვალიკო ჯანჯღავას შეეძლო მიეწოდებინა ყოველივე ეს. მათი პირველი შეხვედრა მოხდა პატარა ოფისში ჩეკას შენობაში თბილისში. ბერია იჯდა მაგიდის უკან, ახალგაზრდა, ენერგიული, თვალები ცქრიალა ინტელექტით და ამბიციით. ვალიკო იჯდა მის წინ, უფროსი და ღლილი. მაგრამ კვლავ ფრთხილი და გაუმჭვირვალე. ბერიამ ჰკითხა პირდაპირ, რა შეეძლო შეეთავაზებინა ჯანჯღავას საბჭოთა ხელისუფლებისთვის. ვალიკომ უპასუხა მშვიდად, მას შეეძლო მიეწოდებინა სახელები და მისამართები 50-ზე მეტი ადამიანისა, რომლებიც მუშაობდნენ მენშევიკური მთავრობისთვის და რომლებიც ახლა ცდილობდნენ დაემალათ თავიანთი წარსული. მას შეეძლო მიეწოდებინა ინფორმაცია საიდუმლო ფინანსური ანგარიშების შესახებ, რომლებიც მენშევიკებმა გახსნეს საზღვარგარეთ ბანკებში. მას შეეძლო მიეწოდებინა დოკუმენტები, რომლებიც ადასტურებდა კავშირებს მენშევიკურ ემიგრაციასა და უცხოურ დაზვერვებს შორის. ბერია უსმენდა ყურადღებით, თავი აქნევდა, ზოგჯერ სვამდა კითხვებს. საბოლოოდ მან თქვა, კარგი, მაგრამ რა სურდა ჯანჯღავას სანაცვლოდ. ვალიკომ უპასუხა, რომ მას სურდა მხოლოდ ორი რამ, პირველი, რომ მისი წარსული, მისი მუშაობა მენშევიკურ მთავრობაში არ გამხდარიყო მიზეზი დევნისა. მეორე, რომ რამდენიმე კონკრეტული ადამიანი, მისი ძველი მეგობრები, მისი ოჯახის წევრები, არ შეეხოთ რეპრესიებს. ბერია დაფიქრდა რამდენიმე წამს, შემდეგ თქვა, რომ ეს იყო მისაღები. მათ გააფორმეს შეთანხმება, არა წერილობითი, რადგან ასეთი დოკუმენტები იყო ზედმეტად საშიში, არამედ ზეპირი, დაფუძნებული ორმხრივ ნდობაზე და ორმხრივ საჭიროებაზე. ვალიკო ჯანჯღავა გახდა ინფორმატორი, მაგრამ არა ჩვეულებრივი ინფორმატორი. ის იყო ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ძალა, ჰქონდა ცოდნა, ჰქონდა საიდუმლოებები, რომლებიც აძლევდა მას გარკვეულ დაცვას. მომდევნო 2 წლის განმავლობაში ვალიკო ჯანჯღავა მიაწოდა ბერიას ინფორმაცია, რომელმაც გამოიწვია ასობით დაპატიმრება, ათობით სასამართლო პროცესი, რამდენიმე სიკვდილით დასჯა. ის იყო ერთ-ერთი ყველაზე პროდუქტიული ინფორმატორი საქართველოს ჩეკაში. მაგრამ ის არასოდეს გამოვლინდა, არასოდეს დასახელდა, არასოდეს აღიარეს ოფიციალურად. მისი სახელი არ ჩანდა არც ერთ დოკუმენტში, არც ერთ ანგარიშში, არც ერთ ოქროში. ის იყო ჩრდილი, რომელიც მუშაობდა ბნელში. რომელიც იცოდა ყველაფერი, მაგრამ არაფერი არ ამბობდა საჯაროდ. და ბერია აფასებდა ამას, ის იცოდა, რომ ასეთი ადამიანები იყვნენ ყველაზე ღირებული, რადგან ისინი შეეძლოთ გამოეყენებინათ ხანგრძლივად, განმეორებით, გარეშე რისკისა, რომ მათი იდენტობა გამჟღავნებულიყო. მაგრამ 1924 წელს რაღაც შეიცვალა. ბერია გადავიდა მოსკოვში, სადაც მას შესთავაზეს უფრო მაღალი პოზიცია ცენტრალურ აპარატში. მისი ადგილი საქართველოს უშიშროების სამსახურში დაიკავა სხვა ადამიანმა, რომელიც არ იცნობდა ვალიკო ჯანჯღავას, არ იცოდა მისი ღირებულების შესახებ, არ ჰქონდა იგივე შეთანხმება მასთან. ახალი უფროსი იყო უფრო ახალგაზრდა, უფრო რადიკალური, უფრო ეჭვიანი. მან დაიწყო გადახედვა ყველა ძველი ინფორმატორის, ყველა ძველი აგენტის, ყველა ძველი კავშირის. და როდესაც მან გაიგო ვალიკო ჯანჯღავას შესახებ, მან დაინახა არაღირებული აქტივი, არამედ პოტენციური საფრთხე, ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ზედმეტად ბევრი ინფორმაცია. ზედმეტად ბევრი კავშირი, ზედმეტად ბევრი საიდუმლოება. 1925 წლის ოქტომბერში ვალიკო ჯანჯღავას დაუძახეს ჩეკას შენობაში. ეს არ იყო ჩვეულებრივი შეხვედრა, ეს იყო დაკითხვა. ახალი უფროსი ჰკითხავდა მას არა როგორც პარტნიორს, არამედ როგორც ეჭვმიტანილს. რატომ მუშაობდა მენშევიკურ მთავრობაში? როგორ გადარჩა, როდესაც ბევრი სხვა დაისაჯა? რა იყო მისი ნამდვილი როლი? ვისთვის მუშაობდა რეალურად?
ვალიკო ცდილობდა ახსნას, ცდილობდა მიემართა თავისი შეთანხმებისთვის ბერიასთან, მაგრამ ახალი უფროსი არ აინტერესებდა ძველი შეთანხმებები. მას აინტერესებდა მხოლოდ ერთი რამ, იყო თუ არა ჯანჯღავა საფრთხე საბჭოთა ხელისუფლებისთვის. დაკითხვა გაგრძელდა რამდენიმე საათი. ვალიკო ცდილობდა შეენარჩუნებინა სიმშვიდე, ცდილობდა უპასუხოს ყველა კითხვას, ცდილობდა დაემტკიცებინა თავისი ერთგულება. მაგრამ ის გრძნობდა, რომ ეს არ იყო საკმარისი. ის გრძნობდა, რომ ახალი უფროსი უკვე გადაწყვიტა მის ბედს. და არაფერი, რასაც ის თქონდა, შეცვლიდა ამას. როდესაც დაკითხვა დასრულდა, ვალიკოს უთხრეს, რომ ის უნდა დარჩენილიყო ხელმისაწვდომი შემდგომი კითხვებისთვის, რომ ის არ უნდა დატოვებულიყო ქალაქი, რომ ის უნდა მოხსენებულიყო რეგულარულად. ეს იყო ნათელი ნიშანი, ის იყო თვალთვალის ქვეშ, ის იყო ეჩვის ქვეშ, ის იყო საშიშროებაში. ვალიკო ჯანჯღავამ გაიგო, რომ მისი დრო იწურებოდა. მან იცოდა, რომ საბჭოთა უშიშროების სისტემა არ იყო მოწყალე მათთან, ვინც ხდებოდა ზედმეტად საეჭვო, ზედმეტად რთული, ზედმეტად საშიში. მან იცოდა, რომ ადრე თუ გვიან ის დააპატიმრებდნენ, დაკითხავდნენ უფრო სასტიკად და შესაძლოა დაასჯიდნენ. მას ჰქონდა ორი არჩევანი, დარჩენილიყო და ელოდა თავის ბედს, ან ეცადა გაქცევა. მაგრამ სად შეეძლო გაქცევა? საზღვარგარეთ. ეს იყო თითქმის შეუძლებელი, საბჭოთა საზღვრები იყო მკაცრად დაცული და ადამიანი, რომელიც იყო თვალთვალის ქვეშ, ვერ გადალახავდა მათ. სხვა ქალაქში, საქართველოში. ეს იყო დროებითი გადაწყვეტა, ადრე თუ გვიან. ისინი იპოვიდნენ მას. დამალვა. სად შეეძლო დამალვა ქვეყანაში, სადაც ყველა იყო ინფორმატორი, ყველა იყო თვალყური, ყველა იყო ეჩვიანი? 1925 წლის ნოემბრის დასაწყისში ვალიკო ჯანჯღავა გაუჩინარდა. მან დატოვა თავისი საცხოვრებელი ერთ საღამოს და აღარ დაბრუნდა. მან არ აიღო თავისთან თითქმის არაფერი, მხოლოდ პატარა ჩანთა რამდენიმე ტანსაცმლით და პატარა რაოდენობის ფული. მან არ უთხრა არავის სად მიდიოდა, რა იყო მისი გეგმა, როდის დაბრუნდებოდა. ის უბრალოდ გაქრა, როგორც ჩრდილი, რომელიც ქრება მზის ამოსვლისას. ჩეკამ დაიწყო ძებნა, ისინი შეამოწმას ყველა მისი ცნობილი მისამართი, დაკითხეს ყველა მისი ცნობილი მეგობარი, გადახედეს ყველა მისი ცნობილი კავშირი. მაგრამ ვალიკო ჯანჯღავა არ იპოვეს. ის იყო ზედმეტად გამოცდილი, ზედმეტად ფრთხილი, ზედმეტად ჭკვიანი იმისთვის, რომ დაეტოვებინა კვალი. რამდენიმე თვის განმავლობაში ჩეკა აგრძელებდა ძებნას, მაგრამ თანდათან ინტერესი შესუსტდა. იყვნენ სხვა საქმეები, სხვა ეჭვმიტანილები, სხვა პრიორიტეტები. ვალიკო ჯანჯღავას საქმე დაიხურა, როგორც ადგილსამყოფელი უცნობი. ოფიციალურად ის უბრალოდ გაქრა და არავინ იცოდა რა მოუვიდა მას. მაგრამ იყვნენ ჭორები, ზოგიერთი ამბობდა, რომ მან შეძლო გადალახა საზღვარი და გაიქცა თურქეთში. სხვები ამბობდნენ, რომ ის დამალული იყო სოფელში, ცხოვრობდა ცრუ სახელით, მუშაობდა უბრალო მუშად. კიდევ სხვები ამბობდნენ, რომ ის დაიღუპა, ან ჩეკას ხელით, რომლებმაც იპოვეს და მოკლეს ფარულად, ან უბრალოდ შემთხვევით, ავადმყოფობით ან უბედური შემთხვევით. არავინ იცოდა სიმართლე და არავინ აღარ ეძებდა მას. მაგრამ 1990 წლებში, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და საქართველომ კვლავ მოიპოვა დამოუკიდებლობა, გაიხსნა არქივები, რომლებიც ათწლეულების განმავლობაში იყო დახურული. ისტორიკოსებმა, ჟურნალისტებმა, მკვლევარებმა დაიწყეს ძველი დოკუმენტების შესწავლა. ძებნა პასუხებისა კითხვებზე, რომლებიც ათწლეულების განმავლობაში რჩებოდა უპასუხოდ. და ერთ-ერთმა მათგანმა იპოვა რაღაც საინტერესო, პატარა ფაილი, რომელიც შეიცავდა ინფორმაციას ვალიკო ჯანჯღავას შესახებ. ფაილში იყო მოკლე ბიოგრაფია, რამდენიმე ფოტო, რამდენიმე დოკუმენტი. მაგრამ ყველაზე საინტერესო იყო ბოლო ჩანაწერი, თარიღით 1926 წლის მარტი, სადაც იყო ნათქვამი, რომ ვალიკო ჯანჯღავა იპოვეს მკვდარი პატარა სოფელში აჭარაში, სადაც ის ცხოვრობდა ცრუ სახელით და მუშაობდა ხის მუშად. ოფიციალური მიზეზი სიკვდილისა იყო გულის შეტევა. არ იყო გამოძიება, არ იყო აუტოპსია, არ იყო დამატებითი კითხვები. სხეული დაკრძალეს ადგილობრივ სასაფლაოზე, usახელო საფლავში, გარეშე ძეგლისა, გარეშე ნიშნისა. და ასე დასრულდა ცხოვრება ადამიანისა, რომელიც თამაშობდა ყველაზე საშიშ თამაშს ქართული რევოლუციის ისტორიაში, ორმაგი აგენტი, რომელიც ემსახურებოდა ორივე მხარეს, რომელიც ღალატობდა ყველას და არავის. რომელიც იყო ყველაფერი და არაფერი ერთდროულად. მაგრამ იყო თუ არა ეს ნამდვილი დასასრული? იყო თუ არა ეს ნამდვილი სიმართლე? ან იქნებ ეს იყო კიდევ ერთი ფენა საიდუმლოებისა, კიდევ ერთი ტყუილი, რომელიც დაფარავდა რეალურ ფაქტებს?
რამდენიმე წლის შემდეგ სხვა მკვლევარმა იპოვა სხვა დოკუმენტი, საიდუმლო ანგარიში ჩეკას აგენტისა, რომელიც აკვირდებოდა ვალიკო ჯანჯღავას ბოლო თვეებში მისი ცხოვრებისა. ამ ანგარიშში იყო დეტალები, რომლებიც არ ემთხვეოდა ოფიციალურ ვერსიას, იყო ნათქვამი, რომ ჯანჯღავა არ იყო მარტო იმ სოფელში, რომ მას ჰყავდა კონტაქტები ადგილობრივ მოსახლეობასთან, რომ ის აგროვებდა ინფორმაციას რაღაც შესახებ. რა ინფორმაციას? ვისთვის? ანგარიში არ აზუსტებდა, მაგრამ იყო ნათქვამი, რომ ჯანჯღავა იყო პოტენციურად საშიში და რომ საჭიროა დამატებითი ზომები. რა იყო ეს დამატებითი ზომები? ანგარიში არ ამბობდა. მაგრამ ბოლო ჩანაწერი იყო თარიღით 2 კვირით ადრე, ვიდრე ოფიციალური თარიღი ჯანჯღავას სიკვდილისა. რას ნიშნავდა ეს? იყო თუ არა ვალიკო ჯანჯღავას სიკვდილი ნამდვილად ბუნებრივი? ან იქნებ ის იყო რაღაც სხვა, მკვლელობა, რომელიც შენიღბული იყო როგორც ბუნებრივი სიკვდილი? და თუ ეს იყო მკვლელობა, ვინ იყო პასუხისმგებელი? ჩეკა, რომელიც ეშინოდა, რომ ჯანჯღავას ჰქონდა ზედმეტად ბევრი საიდუმლოება. მენშევიკური ემიგრაცია, რომელიც შურს იძიებდა მისი ღალატისთვის. ან იქნებ ვიღაც სხვა, ვიღაც, რომელსაც ჰქონდა საკუთარი მიზეზები იმისთვის, რომ ვალიკო ჯანჯღავა გაჩუმებულიყო სამუდამოდ. ეს იყო კითხვები, რომლებზეც არავინ შეეძლო უპასუხოს დარწმუნებით, რადგან ყველა მოწმე იყო მკვდარი, ყველა დოკუმენტი იყო არასრული, ყველა მტკიცებულება იყო ორაზროვანი. დღეს, თითქმის 100 წლის შემდეგ, ვალიკო ჯანჯღავას ისტორია რჩება ერთ-ერთ ყველაზე დიდ საიდუმლოებად ქართული რევოლუციის ისტორიაში. ის იყო ადამიანი, რომელიც თამაშობდა ორივე მხარეს. რომელიც ღალატობდა ყველას და არავის, რომელიც გადარჩა იქ, სადაც სხვები იღუპებოდნენ, რომელიც იცოდა საიდუმლოებები, რომლებიც შეეძლო შეეცვალა ისტორიის მიმდინარეობა. მაგრამ ვინ იყო ის რეალურად? იდეალისტი, რომელიც სწამდა, რომ ემსახურებოდა საქართველოს ინტერესებს? ოპორტუნისტი, რომელიც უბრალოდ ცდილობდა გადარჩენოდა ნებისმიერი ფასით? ჯაშუში, რომელიც მუშაობდა რომელიღაც უცხოური ძალისთვის? ან იქნებ ის იყო უბრალოდ ადამიანი, რომელიც ჩაერთო თამაში, რომელიც იყო ზედმეტად დიდი მისთვის და რომელმაც საბოლოოდ გადაიხადა უმაღლესი ფასი. ჩვენ შესაძლოა არასოდეს გავიგოთ სრული სიმართლე ვალიკო ჯანჯღავას შესახებ. მაგრამ მისი ისტორია გვასწავლის რაღაც მნიშვნელოვანს რევოლუციის დროს, როდესაც ძველი წესრიგი იშლება და ახალი ჯერ არ ჩამოყალიბებულა, როდესაც ყველა ებრძვის ყველას და არავინ იცის, ვინ იქნება გამარჯვებული. ადამიანები აკეთებენ არჩევანს, რომლებიც ზოგჯერ არის გმირული, ზოგჯერ არის სამარცხვინო. და ხშირად არის უბრალოდ საჭირო გადარჩენისთვის. ვალიკო ჯანჯღავამ გააკეთა თავისი არჩევანი, თამაშობდა ორივე მხარეს, ინარჩუნებდა ბალანსს, ცდილობდა გადარჩენოდა. და ის გადარჩა უფრო დიდხანს ვიდრე ბევრი სხვა. მაგრამ საბოლოოდ თამაში დასრულდა და ის დარჩა მარტო დამალული, დავიწყებული უსახელო საფლავში პატარა სოფელში, სადაც არავინ იცოდა, ვინ იყო ის და რა გააკეთა. რას ფიქრობთ თქვენ ამ ისტორიაზე? იყო თუ არა ვალიკო ჯანჯღავა გმირი თუ ღალატი? იყო თუ არა ის მსხვერპლი გარემოებებისა თუ ავტორი საკუთარი ბედისა? და მთავარი, რამდენი სხვა ადამიანი იყო როგორც ის ადამიანები, რომლებიც თამაშობდნენ ორმაგ თამაშს, რომლებიც ინარჩუნებდნენ საიდუმლოებებს, რომლებიც ღალატობდნენ და ემსახურებოდნენ ერთდროულად და რომელთა ისტორიები დარჩა დამარხული არქივებში, დავიწყებული ისტორიაში, უცნობი მომავალი თაობებისთვის. ეს არის კითხვები, რომლებზეც ჩვენ უნდა ვიფიქროთ, როდესაც ვკითხულობთ ისტორიას, როდესაც ვაფასებთ წარსულს. როდესაც ვცდილობთ გავიგოთ, როგორ მოხდა ის, რაც მოხდა და რატომ. არქივებში, რომლებიც გაიხსნა 1990-იან წლებში, იპოვეს კიდევ ერთი დოკუმენტი, რომელიც ამატებდა ახალ ფენას ვალიკო ჯანჯღავას საიდუმლოებას. ეს იყო პირადი წერილი, დაწერილი 1925 წლის ოქტომბერში, ერთი თვით ადრე ვიდრე ჯანჯღავა გაქრებოდა. წერილი იყო მიმართული არავის კონკრეტულად, ის იყო უბრალოდ ტექსტი, რომელიც ჩანდა როგორც პირადი ჩანაწერები, აზრების ჩამოყალიბება, შესაძლოა მემუარების დასაწყისი, რომელიც არასოდეს დასრულებულა. ამ წერილში ვალიკო ჯანჯღავა წერდა თავის ცხოვრებაზე, თავის არჩევანებზე, თავის შიშებზე. მან წერდა, რომ ის არასოდეს ყოფილა ნამდვილად ერთგული არც ბოლშევიკების, არც მენშევიკების მიმართ, მისი ერთადერთი ერთგულება იყო საქართველოს მიმართ, ქართველი ხალხის მიმართ. იმ იდეის მიმართ, რომ მისი ერი უნდა გადარჩენილიყო და აყვავებულიყო. მან წერდა, რომ ის თამაშობდა ორივე მხარეს, არა იმიტომ, რომ ის იყო ღალატი ან ოპორტუნისტი, არამედ იმიტომ, რომ ის სწამდა, რომ არც ბოლშევიკები და არც მენშევიკები არ იყვნენ სრულყოფილი, რომ ორივე მათგანს ჰქონდა სწორი იდეები და ორივე მათგანს ჰქონდა საშიში შეცდომები. მან წერდა, რომ ის ცდილობდა იყოს ხიდი ორ მხარეს შორის, ცდილობდა თავიდან აეცილებინა სისხლისღვრა, ცდილობდა დაეცვა ადამიანები, რომლებიც იყვნენ უდანაშაულო მსხვერპლი პოლიტიკური ბრძოლებისა.
მაგრამ მან აღიარა, რომ მისი მცდელობები იყო წარუმატებელი, რომ ის ვერ შეძლო შეენარჩუნებინა ბალანსი, რომ ის ვერ შეძლო გადაერჩინა ყველა, ვისაც სურდა გადაერჩინა. მან წერდა, რომ ის იყო დაღლილი, იყო შეშინებული, იყო მარტო. ბოლო აბზაცში ვალიკო ჯანჯღავა წერდა, რომ ის იცოდა, რომ მისი დრო იწურებოდა, რომ ის იცოდა, რომ ადრე თუ გვიანის დაიჭერდნენ და დაისჯებოდა. მან წერდა, რომ ის არ ინანებდა თავის არჩევანებს. მაგრამ ის ინანებდა იმას, რომ ის ვერ შეძლო მეტის გაკეთება, ვერ შეძლო უფრო ბევრი ადამიანის გადარჩენა, ვერ შეძლო უფრო დიდი ცვლილების მოტანა. მან წერდა, რომ თუ ის იღუპებოდა, ის სურდა, რომ ადამიანებმა იცოდნენ სიმართლე, არა ის სიმართლე, რომელსაც ამბობდნენ ბოლშევიკები, არა ის სიმართლე, რომელსაც ამბობდნენ მენშევიკები, არამედ მისი სიმართლე, სიმართლე ადამიანისა, რომელიც ცდილობდა გააკეთოს სწორი რამ რთულ დროში. მაგრამ ეს წერილი არასოდეს გამოქვეყნებულა, არასოდეს წაკითხულა ფართო საზოგადოების მიერ. ის დარჩა არქივში დავიწყებული უცნობი, სანამ ერთმა მკვლევარმა არ იპოვა ის თითქმის 70 წლის შემდეგ. როდესაც ეს წერილი გახდა ცნობილი, ის გამოიწვია დიდი დებატები ისტორიკოსებს, პოლიტიკოსებს, ჟურნალისტებს შორის. ზოგიერთი ამბობდა, რომ ეს იყო დამადასტურებელი მტკიცებულება იმისა, რომ ჯანჯღავა იყო ნამდვილი პატრიოტი. ადამიანი, რომელიც თავისი ცხოვრება შესწირა საქართველოს ინტერესებს. სხვები ამბობდნენ, რომ ეს იყო უბრალოდ თვითგამართლება, ცდილობა გაასუფთავოს თავისი რეპუტაცია, ცდილობა წარმოადგინოს თავისი ღალატი როგორც რაღაც კეთილშობილი. კიდევ სხვები ეჩვობდნენ წერილის ავთენტურობაში, იყო თუ არა ეს ნამდვილად დაწერილი ჯანჯღავას მიერ, თუ იქნებ ეს იყო გაყალბება, შექმნილი ვიღაცის მიერ, ვინც სურდა შეეცვალა ისტორია. ეს კითხვები კვლავ რჩება დისკუსიის საგნად და შესაძლოა არასოდეს იქნება საბოლოოდ გადაწყვეტილი. მაგრამ რაც არ უნდა იყოს სიმართლე ვალიკო ჯანჯღავას შესახებ, მისი ისტორია წარმოადგენს რაღაც უფრო ფართოს, ის წარმოადგენს ტრაგედიას ადამიანებისა, რომლებიც ცხოვრობდნენ რევოლუციის დროს, ადამიანებისა, რომლებიც იძულებულნი იყვნენ გაეკეთებინათ შეუძლებელი არჩევანები. ადამიანებისა, რომლებიც ცდილობდნენ გადარჩენოდნენ სამყაროში, სადაც წესები იცვლებოდა ყოველ დღე და სადაც არავინ იცოდა, ვინ იქნებოდა მეგობარი და ვინ მტერი ხვალ. ეს იყო დრო, როდესაც ერთგულება იყო ყველაზე ძვირფასი და ყველაზე საშიში რამ, როდესაც ნდობა შეეძლო გადაერჩინა ან მოეკლა, როდესაც საიდუმლოებები იყო ძალა და სისუსტე ერთდროულად. ვალიკო ჯანჯღავას ისტორია ასევე წარმოადგენს რაღაც სხვას, ის წარმოადგენს იმ ფაქტს, რომ ისტორია არასოდეს არის მარტივი, არასოდეს არის შავთეთრი, არასოდეს არის ერთმნიშვნელოვანი. ყოველი ადამიანი, რომელიც თამაშობს როლს ისტორიულ მოვლენებში, არის რთული, წინააღმდეგობრივი, მრავალფეროვანი. ისინი არიან არა მხოლოდ გმირები ან ღალატები, არა მხოლოდ კარგები ან ცუდები, არამედ ადამიანები, ადამიანები თავიანთი სიძლიერეებით და სისუსტეებით, თავიანთი იდეალებით და შიშებით, თავიანთი წარმატებებით და წარუმატებლობებით. და როდესაც ჩვენ ვაფასებთ მათ, ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილნი, არ გავაკეთოთ სწრაფი განსჯა. არ დავიჯეროთ მხოლოდ ერთი ვერსია, არ დავივიწყოთ, რომ სიმართლე ყოველთვის არის უფრო რთული ვიდრე ჩანს. დღეს, როდესაც ჩვენ ვუყურებთ უკან ქართული რევოლუციის ისტორიას, ჩვენ ვხედავთ ბევრ ისტორიას, როგორც ვალიკო ჯანჯღავასი, ისტორიებს ადამიანებისა, რომლებიც თამაშობდნენ რთულ თამაშებს, რომლებიც აკეთებდნენ რთულ არჩევანებს, რომლებიც ცდილობდნენ გადარჩენოდნენ და ემსახურათ თავიანთი იდეალებისთვის ნებისმიერი საშუალებით. ზოგიერთი მათგანი გახდა ცნობილი, ზოგიერთი დარჩა უცნობი. ზოგიერთი მათგანი იქნა აღიარებული როგორც გმირები, ზოგიერთი იქნა დაგმობილი როგორც ღალატები. მაგრამ ყველა მათგანი იყო ნაწილი იმ დიდი, რთული, ტრაგიკული პროცესისა, რომელმაც ჩამოაყალიბა თანამედროვე საქართველო. და შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ვალიკო ჯანჯღავას ისტორიიდან, არის ის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილნი, როდესაც ვსაუბრობთ ისტორიაზე, როდესაც ვაფასებთ წარსულს. როდესაც ვცდილობთ გავიგოთ, რატომ მოხდა ის, რაც მოხდა. ჩვენ უნდა ვიყოთ მზად მივიღოთ, რომ ბევრი რამ, რომელსაც ჩვენ ვიცით, შესაძლოა არ არის სრული სიმართლე, რომ ბევრი ადამიანი, რომელსაც ჩვენ ვაფასებთ როგორც გმირებს ან ღალატებს, შესაძლოა იყვნენ უფრო რთულნი ვიდრე ჩვენ ვფიქრობთ, რომ ისტორია ყოველთვის არის უფრო მრავალფეროვანი, უფრო ნიუანსირებული, უფრო ადამიანური, ვიდრე ოფიციალური ნარატივები გვეუბნებიან. ვალიკო ჯანჯღავა იყო ორმაგი აგენტი, ეს არის ფაქტი, რომელსაც თითქმის ყველა ისტორიკოსი ეთანხმება. მაგრამ რას ნიშნავდა ეს? იყო თუ არა ის ღალატი თავისი ხალხისა, თუ იყო ის პატრიოტი, რომელიც ცდილობდა დაეცვა თავისი ხალხი ორივე მხრიდან. იყო თუ არა ის ოპორტუნისტი, რომელიც უბრალოდ ცდილობდა გადარჩენოდა, თუ იყო ის იდეალისტი, რომელიც სწამდა, რომ შეეძლო შეეცვალა რაღაც. იყო თუ არა ის ჯაშუში, რომელიც მუშაობდა უცხოური ძალისთვის. თუ იყო ის დამოუკიდებელი მოთამაშე, რომელიც ცდილობდა ეთამაშა საკუთარი თამაში.
ეს არის კითხვები, რომლებზეც ჩვენ შესაძლოა არასოდეს ვიპოვოთ საბოლოო პასუხები, რადგან ყველა მტკიცებულება არის არასრული, ყველა მოწმე არის მკვდარი, ყველა დოკუმენტი არის ორაზროვანი. მაგრამ იქნებ ეს არის სწორედ ის, რაც აძლევს ვალიკო ჯანჯღავას ისტორიას მის ძალას, ის რომ ის არის საიდუმლოება, რომელიც არასოდეს იქნება სრულად გახსნილი, ის რომ ის არის თავსატეხი, რომელიც არასოდეს იქნება სრულად ამოხსნილი, ის რომ ის არის ადამიანი, რომელიც არასოდეს იქნება სრულად გაგებული. და შესაძლოა ეს არის ის, რაც აძლევს მას მის ადგილს ისტორიაში, არა როგორც გმირს, არა როგორც ღალატს, არამედ როგორც სიმბოლოს იმ რთული, წინააღმდეგობრივი, ტრაგიკული დროისა, როდესაც საქართველო ებრძოდა თავის მომავლისთვის და როდესაც ყოველი ადამიანი იძულებული იყო გაეკეთებინა არჩევანი, რომელიც განსაზღვრავდა არა მხოლოდ მის საკუთარ ბედს, არამედ ბედს მთელი ერისა. რას ფიქრობთ თქვენ, შეიძლება თუ არა ვიმსჯელოთ ადამიანზე, რომელიც ცხოვრობდა ასეთ რთულ დროში? შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ ჩვენ ვიცით რა იყო სწორი და რა არასწორი, როდესაც ჩვენ არ ვიყავით იქ, არ ვიცდიდით იმას, რასაც ისინი იცდიდნენ, არ ვაწყდებოდით იმ არჩევანებს, რომლებსაც ისინი აწყდებოდნენ. ეს არის კითხვები, რომლებზეც ყოველი ადამიანი უნდა იფიქროს, როდესაც ის კითხულობს ისტორიას, როდესაც ის აფასებს წარსულს, როდესაც ის ცდილობს გაიგოს, ვინ იყვნენ ის ადამიანები, რომლებმაც შექმნეს ის სამყარო, სადაც ჩვენ დღეს ვცხოვრობთ. 1990-იანი წლების ბოლოს, როდესაც საქართველო კვლავ იყო დამოუკიდებელი და ცდილობდა გაიგო თავისი რთული წარსული, ერთმა ჟურნალისტმა გადაწყვიტა გაეკეთებინა დეტალური გამოძიება ვალიკო ჯანჯღავას ცხოვრებისა და სიკვდილის შესახებ. მან გაატარა თვეები არქივებში, ეძებდა დოკუმენტებს. ესაუბრებოდა ძველ ადამიანებს, რომლებიც შესაძლოა იცოდნენ რაიმე. მან იპოვა რამდენიმე საინტერესო დეტალი, რომელიც არ იყო ცნობილი ადრე, მაგალითად, რომ ჯანჯღავას ჰყავდა ქალიშვილი, რომელიც დაიბადა 1921 წელს და რომელიც გაიზარდა, არ იცოდა ვინ იყო მისი მამა. ეს ქალიშვილი, რომელსაც ერქვა ნინო, ცხოვრობდა თბილისში, იყო უკვე ხანდაზმული ქალი, მაგრამ კვლავ ახსოვდა რამდენიმე რამ თავისი დედის ამბებიდან. ნინომ უთხრა ჟურნალისტს, რომ მისი დედა, რომელიც იყო მენშევიკური ოჯახიდან, შეხვდა ვალიკო ჯანჯღავას 1921 წელს, მოკლე პერიოდში, როდესაც საქართველო კვლავ იყო დამოუკიდებელი. ისინი შეუყვარდნენ ერთმანეთს, მაგრამ მათი ურთიერთობა იყო საიდუმლო. ვალიკო იყო ბოლშევიკი, დედა იყო მენშევიკური ოჯახიდან და ასეთი კავშირი იყო საშიში ორივე მხარისთვის. როდესაც ნინო დაიბადა, ვალიკო უკვე იყო გაქცეული, დამალული და დედამ არასოდეს უთხრა ქალიშვილს, ვინ იყო მისი მამა. მხოლოდ ბევრი წლის შემდეგ. როდესაც დედა იყო სიკვდილის ზღვარზე, მან უთხრა ნინოს სიმართლე, რომ მისი მამა იყო ვალიკო ჯანჯღავა, ადამიანი, რომელიც თამაშობდა ორმაგ თამაშს, ადამიანი, რომელიც ცდილობდა გადაერჩინა ყველას, მაგრამ ვერ შეძლო გადაერჩინა საკუთარი თავი. ნინომ ასევე უთხრა ჟურნალისტს, რომ მისი დედა ინახავდა რამდენიმე წერილს, რომლებიც ვალიკომ გაუგზავნა მას 1925 წელს, ბოლო თვეებში მისი ცხოვრებისა. ამ წერილებში ვალიკო წერდა თავის შიშებზე, თავის იმედებზე, თავის სინანულზე. მან წერდა, რომ ის იცოდა, რომ მისი დრო იწურებოდა, მაგრამ ის სურდა, რომ მისმა ქალიშვილმა იცოდა, რომ მას ჰყავდა მამა, რომელიც უყვარდა, მიუხედავად იმისა, რომ ის ვერასოდეს შეძლებდა იყოს მასთან. მან წერდა, რომ მისი ყველაზე დიდი სინანული იყო არა ის, რაც მან გააკეთა პოლიტიკაში, არამედ ის, რომ ის ვერ შეძლო იყოს ნორმალური მამა, ნორმალური ქმარი, ნორმალური ადამიანი. ეს წერილები იყო ყველაზე პირადი, ყველაზე ემოციური, ყველაზე ადამიანური დოკუმენტები, რომლებიც კი არსებობდა ვალიკო ჯანჯღავას შესახებ. ჟურნალისტმა სთხოვა ნინოს ნება მიეცა გამოექვეყნებინა ეს წერილები, მაგრამ ნინომ უარი თქვა. მან თქვა, რომ ეს იყო ზედმეტად პირადი, ზედმეტად ინტიმური, ზედმეტად ტკივილიანი. მან თქვა, რომ მისი მამა იყო რთული ადამიანი, რომელმაც გააკეთა რთული არჩევანები, მაგრამ ის იყო ასევე ადამიანი, რომელსაც ჰქონდა გული, ჰქონდა გრძნობები, ჰქონდა სიყვარული. და ეს იყო ის მხარე მისი პიროვნებისა, რომელიც არ უნდა გამხდარიყო საჯარო, რომელიც უნდა დარჩენილიყო დაცული, რომელიც უნდა ყოფილიყო მხოლოდ მისი ოჯახისთვის. ჟურნალისტმა პატივი სცა ამ გადაწყვეტილებას და ის წერილები არასოდეს გამოქვეყნებულა. მაგრამ ის, რაც ნინომ უთხრა მას, დაამატა ახალი განზომილება ვალიკო ჯანჯღავას ისტორიას, განზომილება, რომელიც აჩვენებდა მას არა როგორც პოლიტიკურ ფიგურას, არამედ როგორც ადამიანს. 1999 წელს. ჟურნალისტმა გამოაქვეყნა თავისი გამოძიების შედეგები დიდ სტატიაში ერთ-ერთ ქართულ გაზეთში. სტატია იყო დეტალური, კარგად გამოკვლეული, დაბალანსებული. ის არ ცდილობდა წარმოედგინა ჯანჯღავა როგორც გმირი, ან როგორც ღალატი, არამედ როგორც რთული, წინააღმდეგობრივი ადამიანი, რომელიც ცხოვრობდა რთულ დროში. სტატიამ გამოიწვია დიდი ინტერესი, ბევრმა ადამიანმა წაიკითხა ის, ბევრმა გააკეთა კომენტარები, ბევრმა გამოთქვა თავისი აზრი. ზოგიერთი ეთანხმებოდა ჟურნალისტის მიდგომას, სხვები არა.
მაგრამ ყველა ეთანხმებოდა ერთ რამეში, ვალიკო ჯანჯღავას ისტორია იყო მნიშვნელოვანი, იყო საინტერესო, იყო ღირებული იმისა, რომ ახსოვდეს. დღეს, 21 საუკუნეში, ვალიკო ჯანჯღავას სახელი არ არის ფართოდ ცნობილი საქართველოში. ის არ არის ნაწილი ოფიციალური ისტორიული ნარატივისა, ის არ არის სწავლებული სკოლებში, ის არ არის ხსენებული ეროვნულ დღესასწაულებზე. მაგრამ მისი ისტორია რჩება დამარხული არქივებში, დაწერილი წიგნებში. მოთხრობილი იმ რამდენიმე ადამიანის მიერ, რომლებიც კვლავ ახსოვთ. და შესაძლოა ეს არის სწორედ ის, რაც შეეფერება მას, არა დიდი ძეგლი, არა ოფიციალური აღიარება, არამედ უბრალოდ მეხსიერება, უბრალოდ ისტორია, უბრალოდ გაკვეთილი იმის შესახებ, თუ როგორია ცხოვრება რთულ დროში. რას გვასწავლის ვალიკო ჯანჯღავას ისტორია დღეს, თითქმის 100 წლის შემდეგ? ის გვასწავლის, რომ ისტორია არასოდეს არის მარტივი, რომ ადამიანები არასოდეს არიან მხოლოდ კარგები ან მხოლოდ ცუდები, რომ არჩევანები, რომლებსაც ჩვენ ვაკეთებთ, ყოველთვის არიან რთულნი და ყოველთვის აქვთ შედეგები, რომლებსაც ჩვენ ვერ ვხედავთ წინასწარ. ის გვასწავლის, რომ ერთგულება შეიძლება იყოს რთული ცნება, რომ ღალატი შეიძლება იყოს არა ყოველთვის ნათელი, რომ პატრიოტიზმი შეიძლება მიიღოს სხვადასხვა ფორმა. ის გვასწავლის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილნი, როდესაც ვსაუბრობთ წარსულზე, როდესაც ვაფასებთ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობდნენ სხვა დროში. როდესაც ვცდილობთ გავიგოთ, რატომ ისინი აკეთებდნენ იმას, რასაც აკეთებდნენ. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ვალიკო ჯანჯღავას ისტორიიდან არის ის, რომ ყოველი ადამიანი, მიუხედავად იმისა, თუ რას აკეთებს პოლიტიკაში, რას აკეთებს საზოგადოებაში, რას აკეთებს ისტორიაში, რჩება ადამიანი. ადამიანი თავისი სიყვარულით და სიძულვილით, თავისი იმედებით და შიშებით, თავისი ძლიერებით და სისუსტეებით. და როდესაც ჩვენ ვაფასებთ ისტორიულ ფიგურებს, ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ ეს, რომ ისინი იყვნენ არა მხოლოდ სიმბოლოები, არა მხოლოდ იდეები, არა მხოლოდ როლები, არამედ ცოცხალი, სუნთქავი, გრძნობადი ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ ოჯახები, ჰქონდათ მეგობრები, ჰქონდათ სიზმრები და კოშმარები. ვალიკო ჯანჯღავა იყო ორმაგი აგენტი, რომელიც თამაშობდა ორივე მხარეს ქართული რევოლუციის დროს. ის იყო ადამიანი, რომელიც ღალატობდა და ემსახურებოდა, რომელიც იცავდა და ანადგურებდა. რომელიც უყვარდა და სცულდა. ის იყო ადამიანი, რომელმაც გააკეთა არჩევანები, რომლებიც ზოგიერთმა მიიჩნია გმირულად, ზოგიერთმა სამარცხვინოდ და ბევრმა უბრალოდ გაუგებრად. მაგრამ ის იყო ასევე ადამიანი, რომელსაც ჰქონდა ქალიშვილი, რომელსაც ის უყვარდა, ჰქონდა ქალი, რომელსაც ის უყვარდა, ჰქონდა იდეალები, რომლებშიც ის სწამდა. და ეს არის ის, რაც აძლევს მის ისტორიას მის ნამდვილ მნიშვნელობას, არა ის, რაც ის გააკეთა პოლიტიკაში, არამედ ის, რომ ის იყო ადამიანი, უბრალოდ ადამიანი, რომელიც ცდილობდა გადარჩენოდა და იპოვა თავისი ადგილი სამყაროში, რომელიც იყო ქაოსში. დღეს, როდესაც ჩვენ ვუყურებთ უკან იმ დროს, ჩვენ ვხედავთ ბევრ ისტორიას, როგორც ვალიკო ჯანჯღავასი, ისტორიებს ადამიანებისა, რომლებიც აკეთებდნენ რთულ არჩევანებს, რომლებიც ცხოვრობდნენ რთულ დროში, რომლებიც ცდილობდნენ იპოვონ თავიანთი გზა ლაბირინთში პოლიტიკისა, იდეოლოგიისა, ძალაუფლებისა. ზოგიერთი მათგანი გახდა ცნობილი. ზოგიერთი დარჩა უცნობი. ზოგიერთი მათგანი იქნა აღიარებული, ზოგიერთი იქნა დავიწყებული. მაგრამ ყველა მათგანი იყო ნაწილი იმ დიდი რთული, ტრაგიკული ისტორიისა, რომელმაც ჩამოაყალიბა ის, რაც ჩვენ ვართ დღეს. და შესაძლოა ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა, რომელსაც ჩვენ უნდა დავუსვათ საკუთარ თავს არის არა, იყო თუ არა ვალიკო ჯანჯღავა გმირი თუ ღალატი, არამედ რას გავაკეთებდით ჩვენ მის ადგილზე. როდესაც ჩვენ ვსვამთ ამ კითხვას, ჩვენ იწყებთ გაგებას, რომ პასუხი არ არის მარტივი, რომ არჩევანი არ არის ნათელი, რომ სიტუაცია არ არის შავთეთრი. და ეს არის ის, რაც აძლევს ისტორიას მის ნამდვილ ღირებულებას, არა ის, რომ ის გვაძლევს პასუხებს, არამედ ის, რომ ის გვაძლევს კითხვებს, რომლებიც აიძულებენ ჩვენ ვიფიქროთ ღრმად. ვიფიქროთ პატიოსნად იმის შესახებ, თუ ვინ ვართ ჩვენ და რას გავაკეთებდით ჩვენ რთულ სიტუაციებში. ვალიკო ჯანჯღავას ისტორია არ არის დასრულებული. ის გრძელდება ყოველ ჯერზე, როდესაც ვინმე კითხულობს მის შესახებ, ფიქრობს მის შესახებ, საუბრობს მის შესახებ. ის გრძელდება ყოველ ჯერზე, როდესაც ჩვენ ვცდილობთ გავიგოთ რთული წარსული, ვაფასოთ რთული არჩევანები, ვიპოვოთ გაკვეთილები, რომლებიც შეგვიძლია გამოვიყენოთ დღეს. და ეს არის ის, რაც აძლევს მას მის უკვდავებას, არა ის, რომ ის იყო დიდი ადამიანი, არა ის, რომ ის გააკეთა დიდი საქმეები, არამედ ის, რომ მისი ისტორია გვასწავლის რაღაც მნიშვნელოვანს იმის შესახებ, თუ რას ნიშნავს იყო ადამიანი, რას ნიშნავს გააკეთო არჩევანი, რას ნიშნავს იცხოვრო რთულ დროში. რას ფიქრობთ თქვენ ამ ისტორიაზე? რას გრძნობთ თქვენ ვალიკო ჯანჯღავას მიმართ? გმირი იყო თუ ღალატი? პატრიოტი იყო თუ ოპორტუნისტი? ადამიანი იყო, რომელმაც გააკეთა რაც შეეძლო? თუ ადამიანი, რომელმაც ღალატი გასწია ყველას?
ეს არის კითხვები, რომლებზეც ყოველი ადამიანი უნდა უპასუხოს საკუთარი თავისთვის, რადგან პასუხი დამოკიდებულია არა მხოლოდ ფაქტებზე, არამედ ასევე ჩვენს ღირებულებებზე, ჩვენს რწმენაზე, ჩვენს გაგებაზე იმისა, თუ რას ნიშნავს იყო კარგი ადამიანი რთულ დროში. და შესაძლოა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი გაკვეთილი, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ვალიკო ჯანჯღავას ისტორიიდან, რომ ისტორია არ არის მხოლოდ წარსულის შესახებ, არამედ ასევე აწმყოსა და მომავლის შესახებ, რომ ის არ არის მხოლოდ მათ შესახებ, არამედ ასევე ჩვენს შესახებ.